Ավելորդ մոգեսանումիվիտ մարդալի սուտղիս տալիս գադացեմիս ծեղց մե գաբրիլ զաղելաշումի վար, գիյուրգի տիելի ձեիքնի բա չենտանիրթաց, վիշավոգրետ Սակարտիվուշիս Nu ca să vorbim, să ai tunat de că se n-a pice virum, de zi umit, de zi ubit de rubat, au ieșit aici, nu se risca un tunel, cu ei, practic, la Cahezia, Hedau, Sam Gomere, Uba, s-a pus situația. Tritit de upro izabe, da, upro metat ara program, nu se reba de hdeba, dar în sasi sim Gomere, Uba, e hdres Israel și Uamravi, Adamieni, Hoceva, Oriun Hridan, Dana Shaul, Adamieni, Vi, Romul s-a țirat, Vihat, Politicosebi da matukan gomi paruli martvuleba sinamdvilis vinc martavs mak procesebs talmudisti sionisti ebreeli masonobi. Qvelaperis unda daekvas tavis sakhelit dro movida amisa ro kartvelma erma gavigot ro chven gatsirulebi vqivart da ebreelma erma gaigos ro gatsirulebi qavt egeni unda gamoiqino rogorc ai eti martvalis pichkisa Da, și ce iron imas ro dedamitsa da didiomi daiqo sinamdvilis es gegvebia da am sakitkhetam dakavchiri ვისაუბრებ და თუ როგორ არის შესაძლებელი ეს ავიცილოთ თავიდან ქვეყნის შიგნითაც ეს გეგმები რომელიც უნდა განახორციელონ ჩვენი ქვეყანა გააუბიდურონ და გარეთაც რა პროცედურა უნდა გამიჩარდეს რომ ის ავიცილოთ თავიდან საიტკენაც დღეს კათობრიობა მიდის და მიყავთ გიორგისთან გადავალ გიომიდიება შენ რას გეტყვია ას ეტყვი ჩვენს მსმენელს რა გვაქვს გასაკეთებელი ქართველი და ზოგადად კათობრიობასაც რომ აი ეს ყველაფერი თავიდან აუცილებლად რა საშუალების წინაშე დღეს აღმოჩნდა. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არ არის ცალ-ცალკე რაღაც აღებული ცალკე დაპირისპირება უკრაინას, ცალკე დაპირისპირება და დაიწყო ისრაელ-პალესტინას შორის, ეს არის რო წარმოვიდგინოთ მთლიანი დედამიწა და ერთი რაღაც საჭადრაკო დაფამართლა და ან ორი მხარე რეალურად ებრძვის ერთმანეთს და ეს პატარ-პატარა კერები კონფლიქტებისა რეალურად გლობალური პოლიტიკის შედეგია. ეხლა როდესაც საუბრობთ იმაზე თუ რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა გაკეთდეს, ჩვენ თავისთავად ჩვენ მომაყურებელმა ის იცის თუ რის შესახებ საუბრობთ ხოლმე, რომ საუბრობთ მოვლენის შესახებ, საუბრობთ ბატონ იაკაკი ჯორჯაძის შესახებ და ისიც კარგად მოიხსენება, რომ ჩვენ ყოველთვის ვაკავშირებთ ხოლმე სულიერ და ფიზიკურ მხარეებს ერთმანეთთან. რეალურად ყველა თანხდება იმაზე, რომ სულ სხვა დროში შევედით, ყველა თანხდება იმაზე პოლიტიკოსებიც უკვე ალაპარაკდნენ და ტერმინს ეხმარობენ, რომ ახალ ეპოქაში შევედითო. რეალურად ჩვენი ყოფაცხოვრება ფიზიკური დროზე არის აგებული და არსებობს დიდი მასშტაბური დრო. ის ციკლები მაგალითად ბატონმა აკაკი თავიდანვე განაცხადა, რომ დასრულდა საკაცობრიო ცივილიზაციის ერთი დიდი ეტაპი, ერთი ერა და დაიწყო ახალი 1995 წლიდან. რეალურად 2000 წლიდან დაიწყო მერწყულის ერა, რომელსაც თავისი მოთხოვნები აქვს რა და კაცობრიობა როგორც მომდიოდით აქამდე ისე ვეღარ ვიცხოვრებთ და ფაქტიურად ამას ახლავს თავისებური გააავება, გინა პოლიტიკური სულიერი აშლილობა. ჩვენ ვერ ვეგუებით იმას, რომ რაღაც ახალში შევდივართ და ძველი ფორმულით, რომ ერთმანეთი უნდა შეგვეჭამა ცალკეულ ადამიანებს თუ ქვეყნებს და ამ დაპყრობილი ქვეყნების ხარჯზე ცხოვრობდი და კარგად ვიყავით, ეს ფორმულა აღარ აჭრის. მივდივართ სრულ კატასტროფამდე, რა ასე ვთქვათ. ამის გამოხატულება ის, რაც დღეს ხდება, ახალი კონფლიქტი გაჩნდა პალესტინასა და ისრაელს შორის. რეალურად სხვადასხვა მოსაზრებებია ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ რეალურად პირველი ის არის, რომ ირანი ხარს უჭერს და აფინანსებს ღაზის სექტორში არსებულ ჰამასის ტერორისტულ დაჯგუფებას და მისი ინიციირებულია ეს კონფლიქტი. მეორე ვერსია არის ის, რომ ისრაელმა თავიდანვე იცოდა, რომ ის მოხდებოდა, წინააღმდეგ შემთხვევაში იმღობის გადალახვა ღაზის სექტორიდან
ძალიან რთული იქნებოდა და ამას ვერ მოახერხებდნენ. გაისროლეს რაკეტები, თუ წინასწარ არ იცოდა ისრაელმა და შიგნიდან ეს არ დაუშვეს, რომ შემდეგ ქონოდათ საბაბი, რათა პალესტინის წინააღმდეგ დაეწყოთ ომი. არის უფრო ღრმა მოსაზრება, რომ მათ უნდა საბოლოო ჯამში, საბოლოო ანგარიშით მოაშორონ ეს პალესტინის საკითხი საბოლოოდ გადაჭრან და დაანგრიონ ომარის მეჩეთი, ააშენონ სოლომონის ტაძარი, სადაც უკვე რიტუალურად ეს მსოფლიოს გლობალისტები გამეფდებიან თავის ერთმართველ პრეზიდენტს და სწავლენ ასე თქვა მსოფლიო მართლს, საბოლოო ჯამში ამზით გამეფდებიან. არის ეს მოსაზრებები. ფაქტი ერთია, რომ მსოფლიო ძალიან აერია, მთლიანად მუსულმანური სამყარო სოლიდარობას უცხადებს პალესტინას, დასავლური სამყარო, ამერიკის შეერთებული შტატები და მთლიანი ევროპა, ისრაელს უცხადებს. თუმცა კი გამოსულებია ამერიკაშიც, ევროპაშიც, უამრავ ქვეყანაში პალესტინელების მხარდასაჭერად მრავალთასიანი აქციები მოწი. ფაქტიურად ერთი რაღაცა უნდა ითქვას და რომ შევადაროთ რუსეთ-უკრაინის ომი და ისრაელ-პალესტინის ომი, ხო? რუსეთ-უკრაინის ომის ძალიან დიდი მასშტაბის ომი იყო, მაგრამ იმ ხელა დეტონატორი და იმ ხელა ნაღმი არისო, რომ მთლიანად მსოფლიოში აირიოს ვითარება, რამდენიც ისრაელში დევს. იმიტომ რომ ფაქტიურად ეს რელიგიურ ნიადაგზე უკვე ორი სამყარო დაუპირისპირდა ერთმანეთს. მთლიანად ფაქტიურად მუსულმანური კოალიცია, ყველა შიიტია, სუნიტია, ჩვენ ვიცით რომ დაპირისპირება შიიტებსა და სუნიტებს შორის, მაგრამ იმდენად გაერთიანდნენ და სოლიდარობას უცხადებს ყველა პალესტინას. აქეთ არის მთელი ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა, რომელიც მხარს უჭერს ისრაელს და ძალიან ძალიან აი დაძაბული ვითარება ამ კუთხით. სხვადასხვა იგივე ირანის პრემიერ-მინისტრი გამოვიდა, განცხადება გააკეთა, თურქეთის პრეზიდენტმაც განცხადება გააკეთა და სხვადასხვაშორის მათ თავიანთ განცხადებაში ახსენეს კიდევაც სიონისტური რეჟიმი, დასავლური სიონისტური რეჟიმი, რომელიც ეხმარება ისრაელს და რომლის ინიცირებულია ისრაელში ეს კონფლიქტი. ფაქტიურად აღარ ციმალება უკვე რა. ჯერ ერთი ჰამასი თავდაპირველზე ვინ შექმნა? ისრაელმა შექმნა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შექმნა ეს ჰამასი თავდაპირველზე. როგორც მანამდე თალიბანი და რავი ბინ ლადენი და ტერორისტული იქ ისლამური სახელმწიფო რომ უნდათ ეგენი ყველა ხომ მას შექმნილეს ინდივიდში რა. ეხლა ჩვენ ქვეყანაზე რომ ვისაუბროთ, ეხლა დაახლოებით შევეხეთ რა ხდება და ჩვენ ქვეყანაზე რომ ვისაუბროთ, აქ ძალიან ცუდად არის მდგომარეობა. იყო მოსაზრებები, რომ უკრაინის შემდეგ კიდე ერთი კერა უნდა გაჩენილიყო ან ახლო აღმოსავლეთში, ან კავკასიაში და ჯერ როგორც ხედავთ, ახლო აღმოსავლეთში გააჩნდა ცეცხლის კერა და ჯერ კავკასიას არ მოედო, მაგრამ ჩვენს გარშემო ყველგან ომია, რა ვიცი, ეს ყველგან სიკვდილის სუნი მოდის, ასე ვთქვათ რა, ცუდი ტერმინი არ იქნება და ჩვენ აუცილებლად დაგჭირდება რაღაც ზომების მიღება, რომ ჩვენი თავები და ჩვენი ქვეყანა გადავირჩინოთ. ორნაწილადაა საქართველოში გაყოფილი ორი ბანაკია ფაქტიურად. ერთი მხარე, ვინც ისე ევროკავშირის მისტერის და იქ ხედავს გამოსავალს, მეორე მხარე არის ის, რომ თვითონ ევროპა ძალიან სუსტდება და ევროკავშირი კი არა. მოდი ჯერ რუკასო დავხედავთო, ჯერ სადავართო, ყველგან კონფლიქტებია გარშემო და ევროკავშირი კი არ, ჩვენ თავს უნდა მივხედოთ ჩვენვე და რაღაც ზომები უნდა მივიღოთ, რომ ამ ქვეყნებს მოველაპარაკოთ და როგორღაც ჩვენი ქვეყანა გამოვიყვანოთ ამ სიტუაციიდან. არის კიდე მოსაზრებები და ფაქტიურად ჭორები ისე ვრცელდება, რომ ინტერნეტის ეპოქაში ვართ და ამბობენ ეს მეორე მხარე, კონსერვატიული მხარე, რომლებიც ეროვნულს უწოდებენ საკუთარ თავს, რომ გაიჟღერა, რომ ახალი რეფერენდუმია საჭირო, საერთოდ რეფერენდუმი უნდა ჩავატაროთ, იმიტომ ხალხს უნდა თუ არა კიდე ევროკავშირში გაწევრიანება და ის, რომ კონსტიტუციიდან ამოსაღები გვაქვს მუხლი, რომელიც არის მუხლი სწრაფა ნატოში ინტეგრაციისა. მაგრამ ეხლა იმდენად დაწნეხილია დრო, იმხელად დაწნეხილია სიტუაცია, ან ეს რეფერენდუმი ჯერ როგორ უნდა ჩაატაროთ, ჯერ ვინ ჩაგატარებინებს და ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ იმაზე, რომ დოკუმენტი იურიდიულად გამყარებული მზად არის, რომელიც
ფაქტიურად ქვას ხეთქავს მართლა. 2 მილიონამდე ადამიანს ხელი აქვს მოწერილი რაზე. საქართველოს ნეიტრალიტეტზე განსაკუთრებული სტატუსით, ნეიტრალიტეტი იმიტომ, რომ შევძლოთ ამ ქვეყნებს შორის მომრიგებლის როლში გამოსვლა და მოლაპარაკება, უფრო ნამდვილი მოლაპარაკება, როდესაც საქართველო არ ემხრობა არც ერთ მხარეს და ცდილობს შუამავლის პოზიცია ითამაშოს, პლუს ამ სისტემა ფორმაციის ცვლილება, რაც დღეს მსოფლიოს აწუხებს, ჩვენ ახალ სისტემა ფორმაციას ვთავაზობთ დანარჩენ მსოფლიოს რეალურად, რაც უფრო სიტყვისგან არის მოწოდებული და არ ვესწრაფით ფაქტიურად რო ამბობე რომ ნატოში არ გინდა გაწევრიანება. ამით ამსაბუთი ფლიანად იხსნება რა ეს ისე. ხოდა ეს რატო არ შეგვიძლია ამ დოკუმენტის გარშემო გავერთიანოთ? ხო უკვე გამზადებულია ეს საბუთი. გამოვიყენოთ. კარგი, არ აქვს ჯერავს მოვლენა, არ აქვს წავს კიდევ და ვერ ვიჯერებთ რაც ჩვენ თავს ხდება ხო, მაგრამ ფაქტიურად ეს პოლიტიკური პროცესი, ამ პოლიტიკურ პროცესებს იქით კენ მივყავართ, რომ საბოლოო ჯამში იძულებული გახდებით ამ დოკუმენტთან მოვიდეთ და ამ დოკუმენტთან დავდგეთ. ყველაზე ცუდ შემთხვევაში მაინც საქართველოს გინდა არ გინდა, როდესაც ძალიან დაიძაბება უკვე გარშემო მდგომარეობა, მოუწევს ლაპარაკის დაწყება სხვადასხვა ქვეყნებთან ყველაზე ცუდ ვარიანტში რა. და შეთავაზება მექნებოდა რომ და ამ სხვადასხვა ჯგუფებთან დავფიქრებულიყავით და ჩვენ იმას ხომ არ ვამბობთ რომ რამე გვინდა ან ხელისუფლება გვინდა ან ძალაუფლება გვინდა, არა, ეს დოკუმენტი გამოვიყენოთ, ქვეყანა გამოვიხსნათ და მერე დაინიშნება მეოთხე ეროვნული ყრილობა და ის ყრილობა დაადგენს ახალი არჩევნების ვადებს და იმ არჩევნებში მე ყველა მიიღებს მონაწილეობას. რავი, რა არის აქ გაუგებარი და რატო არ უნდა თამის ხსენება? უკვე ძალიან გაუგებარია ჩვენც, იმიტომ რომ ჯერ იმას ამბობდნენ, რომ აი ჩვენი ურწმუნოები გამოვთქვათ რა. ბატონი აკაკი ამბობდა, ეს ორი მხარე, შავი მასონობა, წითელი მასონობა, უკვე დასაჯახებლად არის ერთმანეთთან. მართლმადებლურობა უნდა გაანადგურო. რუსეთს მალე შეუტევა. ფაქტიურად სულამას ამბობდა, გამოყენებული იქნება ორი სლავიანური ქვეყანა, უკრაინას შეატევინებენ. არა, არა, ეს არ მოხდება. ფაქტია, ეს მოხდა, ჯერ 2014 წელში დაიწყო მანდო პროცესები და 2021 წელს უკვე საომარი მოქმედებები დაიწყო უკრაინაში. ორი მხარე დაეჯახა. არა, არა, ეს გასაგები მერე. ეხლა ხო, უნდა გაებათილებინათ. ხო, მოხდა, მაგრამ მალე მორიგდებიან, რა ვიცი, ზარდადებიან ერთმანეთთან რუსეთი და ამერიკა და აღარაფერი აღარი დამშვი. ზავი კი არ დადეს და კი არ დამშვიდნეს. ახალი საომარი კონფლიქტის კერა გაჩნდა ისრაელში, ხო? და რუსეთ-უკრაინის ომიც ისევ აქტუალურია. რუსეთ-უკრაინის ომში ორივე მხრიდან მილიონზე მეტი ადამიანი იქნება უკვე დახოცილი. ბოლო შეკითხვების დასმა უნდა ვისწავლოთ და შეკითხვები დავსვათ. რას ვაკეთებთ? აქ ეს კონფლიქტებია, ესე მარტივად არ დამთვა, მით უმეტეს ახლა ახალი სიტუაცია. ჩინეთი ძალიან არის გაძლიერებული ეკონომიკურად. ბრიქსი იქნება, ფაქტია, რომ ეს ძალიან ბევრი სახელმწიფო მხარს უჭერს. ამერიკის შეერთებული შტატები ხდება, რომ პოზიციებს კარგავს პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, ვარდება ძირთა. როგორც აი რო წარმოვიდგინეთ, გავეშებული მხეცი, რომელმაც ის რო უკვე უნდა დამარცხდეს და ბოლო კუდის მოქნევა, როგორც შემოარტყა მოწინააღმდეგეს და რაღაც არეულობა შეიტანოს, ამერიკის შეერთებული შტატები აი სხვადასხვა სახელმწიფოში, იგივე უკრაინაში, იგივე სომხეთში, რაც გააკეთა, რომ რეალურად ეკპიროვნება ფაშინია თავისი კაცი იყო, ახლა ისრაელის კონფლიქტი, ტაივანი იქით, კავკასია, ცდილობს, რომ ბოლო კერები გააჩაღოს, რომ არეულობა დაიწყოს რა. რავი, აი მოკლედ აი ესე შევაჯამოთ და ისევ და ისევ უნდა ვთქვათ, რომ აი ეს დოკუმენტის გამოყენება მაინც მოგვიწევდა, რაც მალე მით უკეთესი. Ну, а что он? Ну, дроу гачунис. Коляс, вот дрон загонохвайс. Гжера, суар гжерас, ро. Рагат диди усвелебели, усвелебели миндинарев, дедамитаде. Эпохалури усвелебели миндинарев. Да реалос эс самқаросеули моулена, самқаросеули процессеби миндинарев. Ара марто дедамитаде, арами самқароши миндинарев, сва процессеби. Сва дошорис гиа эс цдаматеди.
უკვე ყველათან ხდება იმაზე, რომ საუბრობენ ხოლმე მე სხვადასხვა ინფორმაციებს, სხვადასხვა წყაროებს უსმენ, ზოგადად ამ ახალ ეპოქასთან დაკავშირებით, დედამიწასთან დაკავშირებით. იმასაც კი ამბობენ, ნელ-ნელა თანდათანობით დედამიწა რო ფორმას იცვლის, რაღაცა ადამიანებსაც ცოტა სხვანაირი ხედები უჩდება, ცოტა რო ესაუბრებიან ამ ადამიანებს. თითქოს ამ ახალ მერწყულის ერაში ხო შევდივარ და რაც უფრო სიღრმეში, რაღაც ახლებური ხედვები ეხნებათ ადამიანებს, რაღაცას თითქოს ვეღარ უძლებენ, გეგონება ისეთ შეგრძნებები აქვს, რომ სულ სხვაგან არიან რაღაცა და ეს, რა ვიცი, აი იმის ნიშანია, რომ მართლა რა, დედამიწა აღარ არის ისეთი, როგორიც აქამდე იყო, ჩვენი ცხოვრება აღარ არის ისეთი, როგორიც აქამდე იყო და სასწრაფოდ რაღაცა გვაქვს შესასვლელი, თორემ ეს ერთი მხრივ კარგია, რომ იმახალში შევიდოთ, მაგრამ თუ უფლისიტყვას არ ემორჩილები, რომ იმახალში შეგიყვანოს, მაშინ შენთვის ეს არის დამღუპველი, ვეღარ უძლებ და ფაქტიურად სულიერი აშლილობა, სულიერი გაავება ხდება. და ამის მაგალითები მრავლად არის ჩვენს ქვეყანაშიც, რომ ფაქტიურად ხალხი ხოცავს ერთმანეთს რა, ოჯახის წევრები ერთმანეთს რაღაცა. ყველა ერთიანად როგორ გაგიჟდა კაცო, რეალურად ეს მოვლენაა მართლა. ჩვენ გვინდა არ გვინდა ეს მოგწონს არ მოგწონს, ადამიანებს ერთა კაცობრიობას სხვა ეპოქაში გადავიდით, სხვა დრო მოვიდათ, სხვა ენერგიები მოდის სამყაროდან, სხვა მოთხოვნები მოდის მეშინდანე და რა მოთხოვნები მოდის, რა მოდის. უნდა რომ უფრო უკეთესად, უფრო მაღალ საფეხურზე ახვიდე ადამიანი. კაცობრიობა განვითარების ახალ საფეხურზე რომ ავიდეს. ჩვენ გამოვიერეთ სხვადასხვა ფორმაციები, ხო ეს ბოლო ეს კაპიტალისტური სისტემა, ამანაც მოჭამა ეხლა თავისი ჯული. და ზედ მიმბულია თან თავისი იდეოლოგიის, კოსმოპოლიტური იდეოლოგია, ხო? ამემა მოჭამეს თავისი დრო და უკვე კაცობრიობა სამკვდარსაც სიცოცხლე დააპირისპირეს ერთმანეთთან. და ამ ფორმაციაზე და ამ იდეოლოგიაზე თუ არის თქვა უარი სასწრაფოდ. თუ არ მოხდა უმერთის კი გახედო და ის რა შეთავაზები შემოთავაზებაც აქვს უმერთის ჩვენთვის ადამიანებისთვის. იმის განხორციელება თუ არ მოხდა, ნუ დავიუპებით რა ერთ ციტყვს. ეხლა როგორ არის, ბევრჯერ მიტყვია ხომ ხა ზამთარში რომ გამოხვალე მოკლე სახელები და ეგრე რომ იქნები და შეშალაგი იქნება, სიტუარი იქნება, მოკვდები ხო? რა კიდე ზაფხულში თუ ბევრ რაღაცებს ჩაიცრი და თან პეჩსანთებ და გაიგუდები ხო? იგივე უშველებელი პროცესები ხდება, ანუ ვიყავით აქამდე თევზების ერაში 2000 წელი და გადავედით მეწყურის ერაში. ეს ცნობილი ფაქტია, ჩვენ მეწყურის ერაში კი გადავედით და გადავედით 95 წლიდან. 1995 წლიდან. რეალურად. და ეს თავის მოთხოვნებს აყენებს. შენ გინდა არ გინდა ამ მოთხოვნების შესაბამისად უნდა იმოქმედო ადამიანმა, ძერმაც, კაცობრიობამ. ჩვენ რა გადასული ვართ მეათასე ხარისხოვანი საკითხების განხილვაზე და ისეთ ტელევიზორს რო ჩართავ, მოსმენა აღარ გინდა ისეთ საკითხებზე, ისეთი საფრთხის წინაშე ვარ და ისეთი რაღაც სხვა საკითხებზე მიდის საუბარი. ნუ რავი, მართლაც რო გონის შეშლა რა ბატონამებს დაწერილი აქვს მაშინ წერია მომავლის პროგრამაში თავიდან წინა სიტყვაობა რო შეიშალა დედამიწა რა, გაორებული აზროვნება რა, ანუ და ვიღაცები მიზანმიმართულად თან ამ ყველაფერს ტაბუსადები კეტავენ, ის რაც ადამიანს ერებს გადაარჩენს და ერთმანეთთან მშვიდობიან თანა ცხოვრებას ასწავლის და გაუადვილებს, აი ამას ტაბუსადები ვიღაც ძალები, ვინც დღეს მსოფლიოს მართავს, თალმუდისტი, სიონისტი, ებრაელი მასონობა და მათი სატელიტები ადგილებს, როგორც ჩვენ ქვეყანაში, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანებში. მათ ხელშია ტელევიზია, მათ ხელშია პრესა, მათ ხელშია მასმედია, ხელისუფლება, პარტიები, რავი, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველაფრით, ეს ყველაფერი ჩართულია იმის საწინააღმდეგოდ, რომ ოღონდაც ეს ერმა ვერ გავიგოთ, ადამიანმა ვერ გავიგოთ, რატომ შეგვიჩერს ცხოვრება და რა გოგოს გასაკეთებელი რომ დავიღოთ. მათ აქვს გეგმა, ხო, ინერციით იქით მიდიან, უნდათ რომ მსოფლიო ერთმართველობის საკითხი გადაწყვიტონ და სოლომონის ტაძარში დასვან მსოფლიო მეფე, რომელიც ასევე იქნება გაერთიანებული რელიგიების პატრიარქი, ანუ ორი ფუნქცია ექნება მათ, ის ვინც უნდა დასვან, ვინც ჩვენ ვიცით რომ არის ანტიქრისტეს სახელით არის ცნობილი, ხო, ბიბლიაში. ეს გეგმები ხორციელდება ეხლა. აი ეხლა იქ ისრაელში რაც ხდება, ეს ყველაფერი ამასთან კავშირდება, ანუ ვაბანკზე მიდიან, მსოფლიო საფეთქებაზე თანახმანი არიან, ქვაქვაზე ნუ დარჩენილა, თუ ჩვენ იმ საკითხს ვერ გადავწყვიტავთ და მსოფლიოზე ვერ გაუბატონებით.
Israelul și care exact îți trebuie să le bagi rugurile americii din celul sufli. Cei arabuli s-au carudam, avem lucruri americii și ei trebuie să te vis baze să se esrule, sunt că Siria și da Irak și tu au să te vite. Kemi dan esrule avem americii. Imat rakete și circuit și americul nu am carem, dar am situație, da, bă, e că rahdeva Palestina și lasa că te fi Israel. Eseti, rau, civsi scalieni, jogurnai, eseti ara adamieni, jogurnai, rau, am din haxe, hoțau da juja. Gereti, Hamasi, matise knilia, evreile mi se knilia, da, sunt nobili faptii, da, Israel este da, americii se knilia. Da, Palestina și că Hemzonilu mi se knilia, da, se knilia. Da, uităm araperi ari ciudani, am din rakete, da, eseti, maștaburi sunt. Dar când am dat nechopțiile bine, Israel a uitat mari ciudani. Zarii în gargați ciudani, hoilam hoilam. Zarii în gargați. Israel m-a ciudat, da, America m-a ciudat. M-am scoară mie. Iste nimic, m-ar trebui să plâng. M-a drăguit zarii în acuia. Cum e cu argonia, tu martela acuia. Biden, da, martela. Raboarea Israel, prezident, martela e genit cetat. E genit, are nicio ulebrui. Mario ne trebuie. Ho, Arian, cu ea nu vizită rezidente, bă, pirul, pirul, bă, danișul, nu-i mă gândit. Egeni, Arian, ce ulebru, marionete, bă, rasa, da, ulebru, nu-i mă sacete. Ce ulebru, gații, ești israelis, halchi, de pe țira, în palestini, lips, nu, didi, eu mi dai ce-o să situația a fost cât. Nu, trebuie să privesc moiul. Nu, i crim, rogul, gați, ocolo sunt miliarde, miliuni. Dar să privesc, gabat unde. Da, istoria monistată, i crim, mecetirua, umaris meceti, agebuli, da, angrium. Ierusalim și da, așa nu Solomonii stază. E gari gigimuși. Tu eram, cu acoază nu dar ce e gari gigimuși. Gau cu ce mă gălze, ca sobriu, ba. Aha, gaieru era persoană, versuie, ba, amde mihanie, halte, ikit, ce oba și pas. Israel. Dacă un tane unui om izit gazit, da, ești ha, am tane un halte, ce sunt, am și dubie mă sahle, ba, sunt unui garbie, ikit. Eclesia, eclesia apetkes, gusi. Talian, Beuri sau cu unele bestii în țină agebului ecalesie, martonai de blului imediu, verzele. Și halfi e cu halfi da e hoță. Mă n-am de hospital se strulez. Mă n-am de găzat și halfi se strulez. Etatul mi dio de nu, gasul e mai multe. E sumanitarul ei, scoia pe ceachetilie, tamalia și deniera, gaziera, sacemeliera, tchaliera. Da. Era pe sui rachete, stelim soplim. Rogor, e spatara eti, în patara Israel se urmă uareți. Are batul lac sfara la să-și achit hebit să le vădă. Chide America s-a mușeau ebe, dar s-au le s-a mușeau ebe, o situație a aerius. Da, de apet că v-am mucătis, a ați obudură v-am mucătis, uareți. E sari, de gmaș. E s rogor nu au ițiu, tau. Rogor nu au ițiu, da, batul n-am agis, se otrână atcut mețel și eu, și n-atcut amie, otrână atcut mețel și eu, otrână atcut mețel și eu, o șansi, o sacatelui, și s-a chit, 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 dacă e energia dres, ușurile mele nahtul nu mă condese, țin, dacă te vrei, cartul e da, dacă te vrei, din el, s-o primești atât, absolut, s-o situație nu mai e, situație nu mai e, dar la gebul nu mai e, de zamita. Mă rog, ce e aia, am spus, da, ți-i cerit, ce e la motocul nebit, hmetma, da, guidul, da, ai adamie, ma ce e de moita, ne ați upris gan meu. Mă aș abua, da, de bolită, drem de modul, tu bedurubit, ți-i schlit, tremelit. Ertmanetis țamit, am deni adamene vihoțeva, ovel dreul. Am ome bitam, gauțau vihațevi, iarăși sinirot, fabrica carfelme pulșoul, vedea uharie, tașcu caramen, am deni adamene vihoțeva. Ahdeva Ucraina și ahdeva Israel și ahdeva Palestina și ahdeva Africa, cu hanepi. Ramdrumareva, sacartului și ursa și vitaleva. Am coila pristaui, dar națiunile are și s-a zelebeli. Are ari, damo se bunebeli, ahali, velocipet. Coila pe care gamza de mulie. Guau, spre care nici dasul nu s-a creu, sunt la orice obi. Schel muncele, vii dar cu mutxone, vii cursi, șețul de formații, șețul de. Da, mi s-a putut, s-a tare gule, s-a gule, s-a cartelul, s-a nu mulie, care lume. Nu e țariu magre și organul. Pe care nici organul. Gamodis, da, gamodis, da, gamodis, cartelul ieri, sunt la orice obi, dasul nu s-a creu, sunt la orice obi, s-a creu. Schoa s-a rau, s-a rau, cartelul ieri, sunt la orice obi, s-a creu, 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 s-a Sahel este la paradigma pentru arts, chiar și pentru arts opoziție, dar arts care au sacatul lui. Aia am dat la sau. Sulet sacatul lui scris eronul front sau. Sulet sacatul lui eronul lui care robi dat genul bata am sulet bel sabcios. Ah, am și pentru cartul lui Sahel este la paradigma.
ეს იურიდიული საკუთია ის საკუთი რომელიც ასევე სოფლიოს ორას ქვეყანა ორასამდე ქვეყანაშია დაგზავნილი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაშია დაგზავნილი სამგზის შეორაძიზმის სააკაშვილის დროს ივანიშვილის ყველა საქმის ხუმშია რომ ქართველებს როგორი ქვეყანა უნდა და უმრავლესობის ხელმოწერა და დადგენილებია მიღებული შეჩერებული აქვს უფლებამოსილება სამგზის ხელისუფლებები და უზურპატორებად არიან გამოცხადებული დღევანდელი ხელისუფლება ჩვეულებრივ არის უზურპატორი რადგან ქართველმა ერმა სხვა რამეზე მოაწერა ხელი 1900-მდე ადამიანმა მოაწერა ხელი ამ ხელისუფლების პირობებში და ეს ქართველი ერისთვის გამოხატულება საერთოდ წამუდადებულია მათგან და ხმას არ ამიარებს ამ საკითხებს ესე იგი ერის ნების საწინააღმდეგოდ მართავენ ქვეყანას ასევე შეჩერებულია კონსტიტუციის მოქმედება საქართველოს ტერიტორიაზე სამგზის შეურაცხმყოფობის სააკაშვილის დროს და ამოდის ეს ყველაფერი ვაიმში აქვს და რომ მოთქვამ აბა ეს გვიწერია იმაში და აბა ის გვიწერია და აბა ამ კანონებს ილებენ და აბა იმ კანონებს ილებენ ეს ყველაფერი არის უკანონო იურიდიულად სამართლებრივი ძალა არ აქვს და ეს ყველაფერი ეს ახალი ჩაწერილი კონსტიტუციის შეტანილი ცვლილებები და ისინი გაუქმდა ახალი კონსტიტუცია უნდა დაიწერო რომელიც ქართულ ეროვნულ სახელმწიფოებას მოერგება და დაიცავს ქართველებს ამ ახალზე სწორ ეს ყველაფერი გამზადებულია თანამდებობები გინდათ კი ბატონო ქვეყანა ასაშენებელი იქნება დასამშვენებელი იქნება ისე კი არა დღემდე როგორც არის შესაჭმელად ქვეყანა ვინც კი მოდის თანამდებობაზე ხალხი მას იმსახურება და ქვეყანას იმსახურებს თვითონ და თვითონ პარპაშობს მარტო და ხალხი აიბედული მდგომარეობაში ო ქვეყანას მოიმსახურო კი ბატონო იმდენი თანამდებობები და იმდენი ასაშენებელი დასამშვენებელი ეს ქვეყანა იმდენი ადამიანი გჭირდება რომ ეს არ არის არავითარი პრობლემა კაცო დღეს არ არის იმის დრო რომ თანამდებობაზე იფიქრო კაცო ქვეყნის მომავალი წდება ხვალ ზე შეიძლება დიდი უბედურობა მოხდეს დიდი უბედურობა და გინდა დაიჯერეთ გინდა დედამიწაზე სიტუაცია აფეთქდეს თუ არა აფეთქდეს აქ წდება საქართველოს შეიძლება თქვათ არა ესე ის გეუნებით აქ წდება საქართველოს დედამიწაზე სიცოცხლე იყოს თუ არ იყოს იმიტომ რომ უფალი უფლის ჭეშმარიტი სიტყვა მივიღეთ აქ ის ახალი რა როგორ უნდა გაკეთდეს რომ ერი გადავრჩით ქართველი ერი და კაცობრიობა გადავრჩით ჩვენ მოგცა მეთმა ჩვენ მოგვეჭოდა ეს და ჩვენ ვართ ვალდებულები რომ კაცობრიობას გავაგებინოთ ეს შევაწყობინოთ რომ კაცობრიობა თავი არ დაიღუპოს ჩვენ თქ არა ვართ იმ დედამიწაზე არა ვართ როგორ ვიქნებით და ვიქნებით კაცო თუ კაცობრიობა დაიღუპება და საითმინის ყველაფერი ხუკიდოთ რა არავინ არ დაგვინდობს ქართულ ერს და იმათ ვინც აქ ახლა დღეს დოლარ ცენტებს ვიყრიან თქვენ გაწევრულები ხართ ჩეულები თქვენ ფულს გაძლევენ რომ თავი მოიკლა თქვენ შულებს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანოთ მაგას და თანამდებობებს კპილებიან და თანამდებობებს მაგის გამოქცევა რომ ქვეყანა დაუყოთ და მაგის თავი დაიღოთ და ღმერთი გთავაზობთ რომ მოდი ჩემთან ქვეყანას გადაარჩენ და ანაზღაურებად გიქნება დაცულიც იქნება შენი ოჯახი დაცული იქნება შენი ქვეყანა დაცული იქნება შულებენი ნახტომი უნდა გააკეთო ქვეყანამ მეცნიერებაში გინდა თუ ნებისმიერი მიმართულება რეალურად უნდა აშენდეს და დამშენდეს ეს ქვეყანა ლაზარი აღდგინდება იბერია გაფრინდება ეგ საკითხები წდება პოლიტიკურად წდება მაგრამ აი ბიბლიაში რაც წერია ის საკითხები წდება დააკვირდით პროცესები დედამიწაზე საქართველოს რა წდება რაც აპოკალიფსი არის აღწერილი ის წდება რაც ქრისტეს აქვს მოთქმული ის წდება თუ ვართ ქრისტიან მართლმადიდებლები ღმერთი არის სიტყვა და ინფორმაციის დრო მოვიდა. ხო ხედავთ, ინფორმაციულად წდება ჯერ ყველაფერი. რამხელა მნიშვნელობა ენიჭება ინფორმაციას. ხო, სიტყვის დრო არის, სიტყვის ერაა და დღეს მიდის ბრძოლა სიტყვასა და ანტისიტყვას შორის. არსებული მართვის სისტემა, არსებული კანონები, როგორც საერთაშორისო სამართალში, ასევე კონსტიტუციები, ქვეყნის და კანონები, ხო ანტისიტყვით არის აგებული. და მისი შეცვლა უნდა მოხდეს, ჭეშმარიტი სიტყვით უნდა ჩამოთვლეს. ახლანდელი კანონები ჯერ მარტო აქ შეხედეთ ისეთ ლავირების საშუალებას იძლევა რომ იქ კონსტიტუცია დაარღვია თუ არა ვიღაცები კიდე რაღაცებს თავთავისებურ კონდებს ამბავენ ხო ანუ კანონები რაღაც ისეთებს უნდა დაიწეროს რომ მარტივი გასაგები იყოს და სიტყვით იყოს შეგვიძლია ჩვენი კონსტიტუცია და საერთაშორისო სამართალი რომ აბსოლუტური სხვა ურთიერთობები ჩამოყალიბდეს ჩამოყალიბდეს ადამიანებს შორის ქვეყნის შიგნით ხელისუფლებასა და ერთ შორის და ერებს შორის მთლიან კაცობრიული მასშტაბით თუ არა აღარ არის კბილი კბილის წინ
amizu, mașin ce nu mai dau hoț, tu eram era o istorie mai rău, agi rucă, când eu proactiv la dai, ca să la paradi, bitul era, de ca să. Agi rucă, ce gamu de sim, bitul și ta familia. Agi rucă, în America, la alt gamu stada, bitul e că. Mici scoșa la. Apet câteva gana hoțire, experimente ce ata. Dar e să știm cum are uva. Ise că era riba, cu ea, când ar trebui să vadă macma, nici nu știu dobai când. Eu ese e gonat, avem abhazeții, am de intolul în cos, trinul de am de intolul în cos, izgasim o soplebie. Mața se gonat, așa ne boli, dar așa ne boli, să care vei condus, gamă ești nichida. Ce e, oan, și eu, când ce găsim, să coi la ce găsim. Trebuie să coi la imaze unul pic rob de tură, raga oache, tot timp ești cu sucul, ca ne gada oași. Să aerul, să sulierul, coela, poziția, ce poziție e, prodasaulul ietu, prorusul ietu, procinul ietu, să aptrebuie, coela. Da, coila se șcheni, tu la mine, ce s-a delovat, ce guzile, ce s-a delovat, gamo, magra. Ce e coila, e tia, e pronti, tu la gamo, e det, e sabus, e nava, paru, coila, toalet, e tot cu a, cartul e, uite, ta se scoli, bă. Gvinda, sa cartul e, neutralitate, e gansa cu tribul, status, e, coila, sta tana, brat, e tia, e zobul, bă. Dar, e un mestuș, cu pirate, sunt mis, miniceba, e un mesatina. Ce e nara, uite, tamas, sau tamas, ce e tamas, ce e tamas, cu a, coila, sta tana, brat, e tia, e zobul, uite, tu. Amas uite, cu tare maze, a, cartole, sumorul, sunt scrie, nu ți-ai dat genul de bine, mi-ai zis. Nu vezi, cu asta hetka. Ginda și gind, ginda care au apărut, toalet, ne bisme, sunt la un gamă voda, s-a gerut, veri cu șo, umbrul și om, ca cu ea nici dasul meu s-a hleu, sumorul și om, raze scrie, nu ți-ai dat, dat genul de bine, economie, boli, am scrie, nu ți-ai dat, nu ți-ai dat, amas are acțiune, nu ți-ai dat. Vera un gamă, veri, s-a ieșit și o doniz, da, veri, certi, iubiști, da, vera un gamă voda, amas. Vei da un tricis, vei scrie și plec, vei ce poziție. S-a gerut. Dar voi scrie, tu ne bismiri, voi la paracul, da, axena, tau izdat, tau antiza, ratova, cargida, cu ecanas, și doba, s-a ogor mă uta, da, ce nigizat. Lasă ce ce nu te Dar ia lor, gamo, s-a vali, e sari, drog, carnahos, gomare, oba, carnahos. Abia cine ți-a dat interesul, Irania, da interesul, ce nu ți-a dat interesul, ce Europul care ne via, dar interesul este cine? Cine? Nu că le se gizează. Da, este unul gama uite nu știi. Coelea s-a sală pară cu toate situații, dar s-a înfuzit. Coelea a spus mi-a rebia, își oare ianti. Cine tu am uite cum a să mă zăcinti. Coelea spune că n-ai pus neitralul dans cu trebuie status. Chol, tu ac. Este formația arce aici, ole, capitalistul meu absolut sistem. Se uzlebelie, neutralitatea se mișcă. Da, se uzlebelie, ori ce n-am garantie, e bine, sunt soprile, am capitalistul, meu, am sistemul și de aia, am cosmopolitul, ideologii, pirove, și că era mi s-a trecut gazat cu tot, funcția, și ea sunt racistorii, ulat, realot, ca și se vede, radu. Dacă mergi din ea, am o leu bătă, dacă se le bulda, de dam, am de bare o bază de sahar, rap funcție, dacă se vede. Realot, nu ce e solus. Cosmopolitul, meu așa, ideologia, eronul, să nu bie rebiscă, nu mă hotesc, că nici eu nu mă eronul, să hinți pe oameni, ca nu ne bie, mi s-a rebi, Constituția, mi s-a rebi, în mod ce și mai rețit cu asta e putin, în mod suplis ce și mai rețit cu asta e putin, în mod ce mi le boli, o să acuă, prin cartul. Ce s-a rebi, e scola pe, da țări elie, da beci de elie, ideo, suleța cartului, să nu se eronul, pronti, să ai zeci de zeci. Marta lui Sitruis, să ai zeci, Marta lui Sitruis, da li să ai zeci de zeci. Da, am arătat masale bico, că când abete ne bismi da interese burs, că ne bismi dros, e guzile, es masale bico, iotro dotro, gai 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 sunu bieru. Da, mă îmi kide vreți că mă uțo de primat. Romle bici am chelis pe libastă n-ar cauși de bieră, ai cuvânt nici gădar ce n-a undat de mat, halchi musume să aptauan televizii. Gicheț, da gijoț, cuentușat, cuentușat, ceristușat. Ike ne bădali, să sărge bolo, tu s-a strapat, da, i-a trecut, am s-a chitit de saubă. Și uite, uite, când e la paragraf, ho, e salimal de baro, a mai dan zgripire venda, am mai dan și ce ceva, e când e dar el tu. Și e de leba, când e anti-mai dan, ho, ki de ufru oare si alat gamoiciu, am cu hanuș. Da, ki de ufru da aici, ho, când e gindat, ho, cu hana ga dar, când e la gamoa, cine tu, cu hana da ufru tam. Fac zebia, musad zebia, nimic tu se zgace, ce ne mai. Fizicura, dar unde dau birismit, cartuli, arți porozasaurul, arți pororusul, ce nu la șeuțan, de timp ce rog, e hana, gada sarcenie, de gauze, de comerțiske.
და ღმერთი ესეთ უნიკალურ საშუალებას გვაძლევს, რომ ეს ქვეყანა წელში გაიმართოს და მარტო შენ კი არ იყო კარგად სწავლა, გარეშემო უამრავი გაუბედურებული ადამიანი იყო. ყველა იყოს კარგი, ყველას მიეცეს შესაძლებლობა. და ზნეობრივად მართალი იყო შენ ქვეყნის წინაშე, ღმერთის წინაშე, აწმოს წინაშე და წარსულის წინაშე, მომავლის წინაშე. ამაზეა საუბარი, ეს შესაძლებლობაა და რავი, ამას თუ არ გამოვიყენებ სასწრაფოს, რავი, მე მგონი ხედავთ რა მდგომარეობაა, ხო? თელდედა მიწაზე და საქართველოში რა საშიში მდგომარეობაა და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის მოვლენის შემდეგი მეორთ მოსვლა უფალი ჭეშმარიტი სიტყვა. ქრისტე მოსულია, გაცხადებულია ქართველი მწერლისგან, საზოგადო მოღვაწისგან 1995 წელში. ეს კაცი ქართველი მწერალი, საზოგადო მოღვაწე არავი ჯორჯაძე არის ბიბლიური ნუგეშის მცემელი და სასძლო, რომელზეც წერია გამოცხადებაში. და ამ კაცს რაც აქვს, რა თქმა უნდა, ყველაფერი ისე ხდება და ყველაფერი ისე ახდება, თუ არ მოვისმენ, თუ არ გავიგებთ ღმერთის სიტყვას, რომელიც ჩვენთან არის და ელოდება ჩვენს გადაწყვეტილებას, არჩევანს, რა არჩევანს გავაკეთებ. დანარჩენი რავი ჩვენზეა, მე რა თქმა უნდა ჩვენ არ გავჩერდებით, კიდევ ჩავწერთ ვიდეო მომართვის დაგელაპარაკებით გვაქვს ჩვენი გზა შემოთავაზებული და ჩვენ ძირითადად გვიწვევს ხოლმე ისევ და ისევ ამ საკითხებზე საუბარი, იმიტომ ეს არის გამოსავალი, ამ საბუთის გამოყენებაა გამოსავალი, სხვა გამოსავალი არ არსებობს. ხელისუფლების საქმეც წავალ ცუდად, საერთოსიც, სასულიეროსიც, ამ ოპოზიციისაც, არასამთავრობოებისაც, სულ ყველას საქმე წავალ ძალიან ცუდად, ვინც ღმერთის ნებას წინ არის აღმდგარ და ვინც ემსახურება თანამუდისტი, სიონისტი, ებრაელი მასონების დაკვეთებს აქ საქართველოში. აქ კარგად სოფლიოში ვერავის საქმე ვერ წავაკარგა. წუთი სოფლის თავარი უკვე განკითხულია და პროცესები დაწყებულია დედამიწაზე. სავაჭრო სახელად ქცეულ დედამიწაზე. დახლების აყიარება დაწყებულია უკვე და ეს იმას უკავშირდება, რომ უფალი აქ არის მოსული. სიტყვა მან მოვლენა, ამან აურია ის რაღაც წესრიგი, რაც ჰქონდა და ახალია მისაღები. ესე ვეღარ იქნება, რომ მათი გეგმით რაც უნდათ, რომ დედამიწაზე ლუციფერიანი მმართველობა დაამყაროს. არა, ღმერთი ამას არ დაუშვებს. ღმერთს ესეთი ადამიანი არ სჭირდება. ესეთი კაცობრიობა არ სჭირდება. მაშინ თავს გავინადგურებ ჩვენ თვითონ, ის წერია ხო ამბობს? ნუ ეს არ უნდა დაესპირებას. მე არა, ჩვენ თვითონ გავინადგურებ თავს და აა შევედით იმ ეპოქაში გვაქვს უკვე ის შესაძლებლობები, დედამიწაზე ის ბირთული არსენალი და ათასნაირი უბედურებები, რითაც შეგვიძლია თავი გავინადგურო დედამიწაზე. იქით მიდის ყველაფერი, არ გინდა ღმერთი და არ გინდა რომ მომავალში თვალი დაყვე, კიდევ და დედამიწამ გაიხანძიროს არსებობა, ადამიანმა დედამიწაზე გაიხანძიროს არსებობა. მაშინ აგი ჩვენ ყოველწლს უახლოვდებით იმ დიდ კატასტროფას, რაც მოხდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, უფალი ჭეშმარიტი სიტყვა აქ არის საქართველოში, გაცხადებულია ქართულ ენაზე და დაბეჭდილია ის მასალები რა, როგორ უნდა გაკეთდეს, რომ ქართველმა ერმა თავისი ისტორიული ღვთაებრივი მისია აღასრულოს და პოლიტიკურად საკითხი გადაწყვიტოს, რომ თვითონაც გადარჩეს და სხვებთანაც დაალაგოს და შეთავაზოს კაცობრიობას ახალ. კაპიტალისტური მეოხსვის სისტემა ხო ვიღაცის გონებაში დაიწერა და ჰოლანდიაში დაინერგა თავი. და მე აგი თემი სოფლიო ეხლა მაგძრავით მუშაობდა. ის ახალი რამაც ეს კაპიტალისტური მეოხსვის უნდა ჩაანაცვლოს და ახალ ზნეობრივ საფეხურზე უნდა აიყვანოს კაცობრიობა ძლიანობაში. ეს აქ არის საქართველოში, აქედან უნდა გაცხადდეს, აქედან უნდა იყოს, აქ უნდა გადაწყდეს სახელმწიფო დონეზე და მეორე კაცობრიობა აიღოს და მიიღოს თავისთანაც უსასყიდლო. აი ამის შანსი არსებობს და ამის ხელიდან გაშვება, რა ვიცი, ამაზე დიდი პატივი რა არის, თუ უფალს ემსახურებს და შენ სამშობლოს ემსახურებს. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც განაჩენი გამოტანილი აქვს. და ეს სასწაულის მოლოდინში ვარ. მართლა სასწაული უნდა მოხდეს, რა ვიცი, აქეთ შემოწარიალეთ და რა ვიცი, მეტი რაღა უნდა მოხდეს, რომ გონს მოვიდეთ, რომ უფრისკენ გამოიხედოთ და აი ამ საკითხის გადაწყვეტისკენ გამოიხედოთ. არ და ყველაფერი გამზადებულია, ყველაფერი გამზადებულია იმისთვის, რომ ქვეყანა დაუუპოს და იმისთვის, რომ ქვეყანა გადავარჩინოს. არჩევანი თავისუფალია. ღმერთს ეს არჩევანი ჩვენთვის მოცემულია. რომელსაც თავისუფლებს, იმას მივიღებთ. ეს არის ეს, გიორგი, ამას ხო დავამტეთი. ძირითადად ამოწურად ვისაუბრეთ და დავასრულოთ დღეს საუბარი და რა მიმართოსავით გავაკეთები ყველას მიმართ, რომ უფრო მერწყულის ეპოქას ამას ითხოვს და უფრო მეტად უნდა დავფიქრდეთ ხოლმე სიღრმისეულად, უფრო მეტად უნდა გავაანალიზოთ ყველაფერი და
ის ეპოქა და ის აზროვნება, რომ მარტო მე ვიყვე კარგა, მე მქონდა ეს ბოდიში და კუჭი ამოვსებული და ჰაჰა ჩემი ოჯახის წევრებიც კარგად ყავდნენ და გარეთ რა ხდება და ქვეყანაზე რა ხდება მსოფლიოში, მე ეგ არ მეხება, არ მაინტერესებს, ეს დამთავრდა. აქ სიტყვის ეპოქა მოვიდა და სიღრმისეული გარჯის გაანალიზების უნარის შეძენას მოითხოვს ეს ახალი ჩვენგან. მოდი კარგად გძანდებოდეთ, მომავალში ხვედრობთ. ვიაქტიურობთ, ვიაქტიურობთ, შემოგვეხმიანეთ, რომ ჩვენი წული შევიტანოთ ჩვენი ქვეყნის გადარჩენის